გეზმანება ვაჰანი და ძველი ვარძია სამსარი გვეში შეხიზნული გედივით წუნდა შოთას აკვანი მადლიანი ვინაც არცია და ჩემი ქსოვაში იყო ძალიან წინვალე და წინდები საჩუქა ჭრილი წინდები და ამასაო შევინახებ ერთადერთმა ქალბატონმა მიაწოდა თუთის წყლაპი წყლაპი იყო გახვეული კომუნისტი გაზეთი რომელიც ეწერა პროლეტარებო ყველაფერს შეერთით და ეს ქაღალდი რომ დაინახა ამგაცმა საჩუქარი კი მიიღო მაგრამ ეს კომუნისტები ქაღალდი ესე მოხია დაგვიჟა და ესე გადაყარა წმინდა გიორგი საქართველოს ნათლის მხედარი ერის ცვალების მაღალ ხაზე დაკითხავს კარგად.